მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთ და დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ისევ და ისევ გავხსნით Brawl Pass რა, წინა ვიდეოში როგორც შეგფირდით, გავხსნით აუცილებლად Brawl Pass, ნუ ისეთი რივარდები რაც იყო, ქოინები, power point-ები და ეგრეთები ავიღე და მარტო star drop-ები დავიტოვე აქ. 10 ჯემი ასაღები დამრჩენია და აი მარტო star drop-ები მაქვს დარჩენილი და კრედიტებს შევინახავ შემდეგი ბრაულერისთვის და მოდი ახლა დავიწყოთ და გავხსნათ ჩვენი კუთვნილი ყველა პრიზი რა. და დავიწყოთ მოდი პირველი მოვიშოროთ ჩვეულებრივი star drop-ები, საიდან პირველიდან ეპიკი, მეორე star drop-იდან რეირი და რეირი არის, მეორე star drop-ი, მესამეც რეირია. მეოთხე უკვე მიფიკი და აბა ვნახოთ მიფიკიდან რა მოვა და წაშის პინი ალისთვის. ესე იგი მეგობრებო, უკვე ავედით, კი არა და ავსდით 980 გამომწერს, სულ რაღაც მგონი 18 გამომწერამდე მაკლია რომ 1000 გამომწერზე ავიდეთ. და 1000 გამომწერიდან მერე უკვე უკეთეს ვიდეოებსაც შემოგთავაზებთ, უკეთესი ხარისხით და რავი, ყველაფერი უკეთესი იქნება. და აქ უკვე ლეჯენდარი star drop-იც უნდა გავხსნათ. მოდი დავაწვეთ და 500 კრედიტი, მგონი დღეს უკვე გადავალ ფეიმზე, შემდეგ ფეიმზე და მერე უკვე ჩემ საყვარელ პლანეტაზეც გადავალ მალე. და ალბათ ეგ მეყენება სამუდამოდ, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაგაზე საუკეთესო პლანეტა ჩემთვის არ გამოსულა, მეტეორის პლანეტა ძალიან მომწონს. როგორც ვიზუალით, ასევე ანუ უკან ფონზეც დასაყენებლადაც ძალიან კარგია. და ეხლა ვნახოთ, უკვე 39 თაიერზე ვარ. ამის მერე გავხსნი უკვე მეგაბოქსებს და ბოლოს გავხსნი ქაოს დროპებს, რომელიც სულ ახალი დამატებულია ამ თამაშში. და მეორე ლეჯენდარი უკვე, ახლა მოიცეთ ორი წუთი, მეორე ლეჯენდარი უკვე ამ ვიდეოში და საიდანაც ამოვაგდეთ ახალი ბრაულერი, ნუ არც ახალი ბრაულერის ჯეი იონგის ჰაიპერჩარჯი, ეგ 11-ზე მყავს და გამომადგება. აქ მესამე ლეჯენდარიც გველოდება, მაგრამ სანამ მაგას გავხსნით, მანამდე სუპერ რეირი მივახსნათ. აქაც რეირი და აქ უკვე მოვრჩით, ესე იგი 19900 ქოინი და ეხლა ვნახოთ აქ ჯეი იონგის ჰაიპერჩარჯი და ეს უკვე გამაქვს სული მყავს ეს ბრაულერი. ეხლა მოდი გავხსნათ, ეს რა ქვია? ის არც ისე ბევრი კრედიტია სიმართლე რომ ვთქვათ, ძალიან ცოტა კრედიტებია. 100 კრედიტი, აქ 300, 400, 1000, 1100, 1300, 1300, 1500 კრედიტია სულ. კაი, მოდი ეხლა გავხსნათ აქ პირველი მეგაბოქსი. მეგაბოქსი კი არა, ლეჯენდარი. საიდანაც ოპა, ამის ჰაიპერჩარჯი, ეს ამას მიფლი ქვია, მგონი ზუსტად აღარ მახსოვს რას რა ქვია და ესეც საკმაოდ კარგი ჰაიპერჩარჯია, მე მომწონს. ეხლა დავიწყოთ მეგაბოქსებით, მოდი პირველი მეგაბოქსიც მივახსნათ, საიდანაც 9 კლიკი და 9 კლიკი და მგონი არაფერი არ ამოდის ისეთი. ეხლა კიდე ის ცოტა ნელა გადავიდეთ, რომ არა ვცდეთ, მგონი მეორე მეგაბოქსიც არის, ზუსტად აღარ მახსოვს, კი, აგერ არის მეორე მეგაბოქსი და შემდეგ ქაოს დროპებს გავხსნი. და აქედანაც 9 კლიკი, საიდანაც არაფერი არ ამოვა ისევ და ისევ. ეხლა კიდევ მთავარი დაგვრჩა ერთი ქაოს დროპი, ორი ქაოს დროპი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი ცალი ქაოს დროპი დაგვრჩა და დავიწყოთ, მოდი პირველით აქედან. პირველი სუპერ რეირი, ეპიკი და ეპიკიდან უკვე, ნუ ეპიკი გაიხსნა რა. პირველი ეპიკი ამოგვიგდო, მოდი ეხლა ნელა გადავიდეთ, თორე აი 21 თაიერზეა მეორე სუპერ რეირი და სუპერ რეირიდან 100. ისევ სუპერ რეირი, თან გაორმაგებული სუპერ რეირი უკვე და 2x, ანუ ორიდანაც არაფერი, დიდი არაფერი არ ამომდის ეხლა. კარგა ხანია ულტრა არა მომიგდია, ერთ ვიდეოში ამოვაგდე მხოლოდ და მხოლოდ. იმის მერე არ მომიგდია ულტრა და მინდა რომ იქნებ ამ ვიდეოშიც დავაგდოთ ულტრა ქაოს დროპი და მიდი მიფიქსე, გადადის, არა. მგონი დღეს ხელთ ცარიელები წავალთ აქედან. სუპერ რეირი, ეპიკი და ისევ ეპიკი დამიგდო. მოდი ვნახოთ ეხლა ხო არ გამომრჩა. და არა, სამწუხაროდ არაფერი არ მაქვს გამორჩენილი, ყველაფერი გახსნილია. ესე იგი მეგობრებო, თუ მოგეწონთ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღლაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემი ყველა ახალი დადებული ვიდეო და მიიღოთ პირველივეზე შეტყობინება, პირველივე უყუროთ თქვენ ვიდეოებს. და ეხლა უკვე წავედი მომავალ შეხვედრამდე. აბა კარგა.